ჩვენი შემდეგი ინტერვიუს გმირი ის წარმოადგენდა ჰოსპიტალური ქსელ მედალფას დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს ჩემო ბატონო იყო ევექსი ჰოსპიტლების და ვიანის ტოპ მენეჯერი თეგეტა ჰოლდინგამდე ეკატერინე ქავთარაძე ჯანდაცვის ინდუსტრიაში სხვადასხვა ხელმძღვანელ პოზიციებზე მუშაობდა კერძო საჯარო სექტორის საერთო ჯამში საუბარია 20 წლიან გამოცდილებაზე რომელიც მან დააგროვა და ახლა მის კარიერაში ავტოინდუსტრიის დროა. ჰოლდინგის მასშტაბურობა და მრავალფეროვნება ეკას არათუ აშინებს, არამედ გამოწვევად იღებს და მთავარი აღმასრულებელი ოფიცრის პოზიციის დაკავებიდან ერთი თვის თავზე. გადაწყვიტეთ მივაკითხოთ BMG-სთვის ერთ-ერთ გამორჩეულ რესპონდენტს და პარტნიორს. გვაინტერესებს მისი პირველი სამუშაო თვე. პირველი სამუშაო თვე თეგეტა ჰოლდინგში კომპანიაში, რომელმაც საქართველოს ინდუსტრიაში ჩემი აზრით ნამდვილი რევოლუცია მოახდინა და ეს ისტორია გრძელდება. თან სულ ერთად, წინ და წინ. გრძელდება უკვე ეკა ქავთარაძესთან ერთად. ეკატერინა, კარგად ხარ? კარგად მეც. სხვა შეიძლება გახსნაზე ნამყოფი ვარ და იცი რომ შეგინდა ნამყოფი არა ვარ? ხო და ეხა ჩემთან ერთად გიმასპინძლებ. ეს როგორი არა ჩეულებრივი ამბავი. ნამდვილად ეს არის ჩვენი ხალი სერვის ცენტრი. აქ არიან ჩვენი სერვის გაყიდვების მრჩევლები და სერვისის მრჩევლები. ადამიანს უწევს ერთ საკონსულტაციო სივრცეში ყოფნა და როდესაც ჩვენ სერვის მრჩეველი ჩაიბარებს მანქანას, ის მოუგვარებს აბსოლუტურად ყველა ტიპის პრობლემით. ესეც არის თეგეტასთვის ახალი გადაწყვეტა, რომ ერთი სარკმლის პრინციპით მოემსახუროს თავის მომხმარებელს და ჩვენ ყველა სერვის ცენტრში ვაპირებთ ამ მიდგომის შეთავაზებას ჩვენი მომხმარებლისთვის. აქეთ შეგვიძლია ნახოთ უკვე სერვისში შევიდეთ სერვისის სტანდარტი, რომლის ანახავადაც სწორედ იმ დასავლეთის ქვეყნებიდან ჩამოდიან, საერთოდ ჩვენ მივისწრაფვით. რადგან ეს უნიკალური არის თავისთავში იმით, რომ არის მულტიბრენდული სივრცე, მომხმარებელს ვემსახურებით ნებისმიერი ტიპის პრობლემაზე, ნებისმიერი საავტომობილო ბრენდის შემთხვევაში. აქეთ არის უკვე Volvo-ს აბსოლუტურად ახალი ფუნქციური სივრცე, აქ არის Volvo-ს ცენტრი წინ, რომელიც გაკეთებულია Volvo-ს უახლესი გაიდლაინებით და ჩვენ როგორც იცით ვართ Volvo-ს რეგიონალური წარმომადგენელი და ძალიან გვიამაყება მოკლედ მსგავსი ბევრი ავტომობილების ქარხანა ვერ ვიტყვი რომ ნანახი მაქვს, მაგრამ ბოლოს ნახე Leipzig-ში Porsche-ს ქარხანა. შეგზნება მაგა ანალოგიურად იგივე იმ სერვის ცენტრისა რაც იქ ნახე, ანუ ქარხნის გარეთ აქვს და მე მგონი არაფრით არ ჩამოვარდებოთ უკეთესი არა. თეგეტას მგონია რომ ეგ განასხვავებს ზოგადად, რომ სტანდარტი აბსოლუტურად სხვა აქვს თავის მომხმარებელს, ძალიან დიდი პატივისცემით ექცევა და ზუსტად იმ ტიპის სერვის თავაზობს, რასაც ინატრებდა საკუთარი თავისთვის და ეს ძალიან საამაყოა. მე ისი კიდე რა შევატყვე? თეგეტა შეეწყო უკვე. ხო, თეგეტა შეგეწყო? ძალიან, ესე იგი არის უკვე საშუალება რომ თვე გავიდა ხო? და ხო ამბავია. ნებისმიერი აღმასრულებელი თავარი პირი თქვენ შემთხვევაში ოფიცერის პოზიცია არის ცდილობს თავისი ხელწერა დაატყოს ვითარებას მაშინ როცა საუბარია ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ კომპანიაზე რომელიც არ მხოლოდ ტრენდსეტერია მოდი ესე ვთქვათ ავტოინდუსტრიაში საქართველოში ფაქტიურად შეცვალა ყველაფერი ნამდვილად წლების მანძილზე. რაც გეგმავთ? რა არის იმ ხედვის ნაწილი, რითაც გინდათ იყოს გამორჩეული? პირველ რიგში გეგმავ, რომ ძალიან კარგად გავიცნო თეგეტას თითეული თეგეტელის გენეტიკა, დნმ-ი, თუ რა მოიყვანა აქამდე და ნებისმიერი CEO დარწმუნებული ვარ, მე ვიქნებოდი თუ სხვა ამით დაიწყებდა, იმიტომ რომ თეგეტა უკვე არის ძალიან წარმატებული კომპანია.
გეთანხმები იმასაც, რომ რა თქმა უნდა, ნებისმიერ აღმასრულებელ პირს და მეც მათ შორის სურვილი მაქვს, რომ თეგეტამ წინ კიდევ ბევრი მწვერვალი დაიპყროს. ამისთვის რას გეგმავ? გეგმავ იმას, რომ დავეყრდნო თეგეტას ამ ძლიერ მხარეს, რომელიც არის თანამშრომელი და ნამდვილად რომ გაიცნობ ამ ადამიანებს მიხვდები. კი ბატონო, და მეორეს მხრივ მომხმარებელს, რომლისთვისაც თეგეტას ისედაც გაზრდილი აქვს უკვე მოლოდინი და როგორც ჩვენ აღნიშნე შეცვალა საავტომობილო ინდუსტრიაში ავტომობილის ყოლის გამოცდილება და ფლობის გამოცდილება, სურვილი მაქვს, რომ არსებობდეს თეგეტას სტანდარტი და ავტომობილის ფლობის გამოცდილება თეგეტასთან ერთად სასურველი იყოს აბსოლუტურად ყველა ქართველისთვის და რაღაც ფორმით შესაძლებელი. ეს არის ჩემი მთავარი სურვილი, რომ პარტნიორი, როდესაც ყავს თეგეტა და ყავს ავტომობილი, ამ შემთხვევაში უკვე იცოდე, რომ მანქანაზე საზრუნავი აღარ გაქვს ნებისმიერ ვითარებაში. ეს იქნება რამე ურგენტული შემთხვევა თუ გეგმიური ჩეკაპი, ასე რომ ვთქვათ, გეცოდინება, რომ ერთ-ერთ ნომერზე რომ დარეკავ, აწი ყველაფერი მოგვარებულია და თან ერთი ფანჯრის თან ერთი ფანჯრის პრინციპი. ყველგან. ყველგან, კი. ეს არის ის, რაც ახლა დღეს ერთად ნახეთ, იქნება ყველა. კი, და ასევე იქნება ჩვენი ბენჩმარკი, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მულტიბრენდული სერვისი, რომლის ანალოგის ნახვა ძალიან რთულია, ასე კომპლექსური მულტიბრენდული სერვისის მქონე სერვისის მიმწოდებლის ნახვა მსოფლიოშიც კი რთულია. ამის გამო ჩვენ ყველაზე ხშირად ვედარებით ჩვენ თავს და ასევე რა თქმა უნდა გამოცდილებას ვიღებთ იმ ძალიან ესეთი პრესტიჟული ბრენდებით, ასე რომ ვთქვათ, რომლის წარმომადგენლებიც ჩვენ თავად გახლავართ. ეკა, განსხვავებული მოლოდინები ყალიბდება ყოველთვის მთავარი აღმასრულებლისგან. განსხვავებულს გულისხმობ, ერთია რა მოლოდინები აქვს ბორდს და ან აქციონერებს, რომლებსაც გასაგებია, იმიტომ რომ სხვანაირად ბიზნესი ვერ იქნება, სჭირდებათ მდგრადი და მზარდი შემოსავლები. მეორეა მუდმივი საზრუნავი, რაც გავიმეორებ, რაც ბზანე თეგეტას დნმ-დან მომდინარეობს, მომხმარებელზე ზრუნვა და მათთვის მაქსიმალური კომფორტი შექმნა, ცოტა ტექნოკრატულში რო გადავიდეთ. ეს აისახა უკვე რაიმე კონკრეტულ გეგმებში და რამ მოლოდინებს შეუქმნის თეგეტა ჰოლდინგის ახალი აღმასრულებელი ოფიცერი? გეთანხმები, ნებისმიერი დაპირება არის აბსტრაქტული დაპირება და ფუჭი, თუ ამის უკან არ იქნება სტაბილური და ძალიან მყარი, მათ შორის ფინანსურად მყარი კომპანია. და ამ შემთხვევაში მე პასუხისმგებლობა მაქვს, რა თქმა უნდა, იმ აქციონერის წინაშე, რომელიც მენდოდა ამხელა კომპანია, მისი ამხელა ბრენდი მიჯით სამართავად გადმომცა. მეორეს მხრივ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მაქვს ქვეყნის წინაშე, იმიტომ რომ თეგეტა არის საქართველოს ეკონომიკაში ერთ-ერთი ძალიან დიდი კონტრიბუტორი და მესამეც პასუხისმგებლობა მაქვს იმ არაჩვეულებრივი ადამიანების წინაშე, 3000-ზე მეტი ადამიანის, რომელიც აქ დამხვდა და დაპირება მაქვს უკეთესი მომავლის შექმნისა მომხმარებელზე. ამიტომ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად მაქვს ეს ამ პასუხისმგებლობების სპექტრი გააზრებული, თუ რა დგას ამის უკან. თუმცა ზუსტად ის არის ალბათ ჩემთვის ძალიან დიდი იმედის მომცემი, რომ თეგეტაში ყველაფერია საიმისოდ, რომ ამ კომპანიამ სულ წინ იაროს. და მეტიც, როდესაც ვსაუბრობთ თეგეტას წარმატებაზე, თეგეტას წარმატება არ შემოიფარგლება მხოლოდ საქართველოში წარმატებით. და რა ხელი შემიძლია დავატყო კიდე გარდა იმისა, რომ საქართველოში გახდეს მომხმარებლისთვის მეტი და მეტი, ვიდრეა დღეს. დღესაც ძალიან ბევრია, აქვე ამასაც ხაზი მინდა გაუსვა და ეს გამოწვევა. ასევე რეგიონში გახდეს ქართული ყველაზე წარმატებული კომპანია. და რეგიონს გულისხმობ საქართველოს ფარგლებს გარეთ, ბუნებრივია, და ამ კუთხით ძალიან დიდ აქცენტებს გავაკეთებთ ჩვენ მომავალი წლების განმავლობაში, რომ გონია, რომ ყველაფერი აქვს თეგეტას საიმისო, რომ გაიტანოს ზუსტად ეს ავტომობილის ფლობის აბსოლუტურად სხვა სტანდარტის გამოცდილება რეგიონის სხვა მოსახლეობისთვისაც გახადოს ხელმისაწვდომი. ესეთი თემა მაქვს, რომელიც ეხება ძალიან მნიშვნელოვან და შთამბეჭდავ პორტფელს, რომელიც თეგეტა ჰოლდინგს გააჩნია. ჯერ არ ვეხები კაპიტალის ბაზარზე თეგეტას კონტრიბუციას, სადაც ასევე ცალსახად იგრძნობა ჰოლდინგის ხელწერა. ჩემთვის საინტერესოა ის სადილერო ხელშეკრულებები, უამრავი ბრენდები, რომელიც დაგვთად,
არის თუ არა მოაზრებული მათ შორის იმ განვითარების სტრატეგიაში ამ პორტფელის ზრდა და ექსპანსია არა მხოლოდ თეგეტას სერვისების მიმართულებით, რაც პრინციპში უკვე დაადასტურა კიდეც, არამედ საუბარია, რომ პორტფელი გაიზარდოს და შესაბამისად კიდევ მეტი მრავალფეროვნება შეეთავაზოს თეგეტას პარტნიორებს. აუცილებლად ისე თეგეტა არ ჩერდება და ვერც გავჩერდებით. პირველი არის, როგორც მოგეხსენებათ, თეგეტა წარმოადგენს ავტოინდუსტრიის ეკოსისტემაში აბსოლუტურად ყველა მიმართულებაშია წარმოდგენილი. ერთი არის ის დღეს რაც დავათვალიერეთ სერვისის მიმართულება, თუმცა აქვე ვნახეთ ჩვენ Volvo-ს სერვის ცენტრი, რომელიც არის სუბუქი მანქანების სადილერო მომსახურება და მსგავს ფორმატში თეგეტა ფლობს ასევე Toyota-ს, Porsche-ს, Mazda-ს, Zeekr-ს, Jeel-ს. ასევე არის ძიმი ავტომობილები და სპეცტექნიკა, სადაც წარმოდგენილია პრემიუმ, მედიუმ, ყველანაირი ბრენდით და სეგმენტით. ერთი არის მიმართულებები, რომელიც აღვნიშნე, ასევე წარმოდგენილია სხვა მცირე ბიზნესებით, რომელიც ასევე შემავსებელი ბიზნესებია ჩვენი მომხმარებლების საჭიროებების, როგორიც არის ლიზინგი მაგალითად და მომხმარებელს მოგეხსენებათ, რომ დასავლეთში ლიზინგით ავტომობილის შესყიდვა განსაკუთრებით ბიზნესების მხრიდან ძალიან მიღებული პრაქტიკაა და გვინდა რომ მეტი და მეტი ბიზნესისთვის გახდეს ახალი ტექნიკა ხელმისაწვდომი ამ ლიზინგური სერვისის შეთავაზების თვალსაზრისით და ასევე ჩვენ გვინდა რომ ჩვენი კლიენტებისთვის, იმიტომ რომ არ კონდეთ წყვეტა სერვისი, შევთავაზოთ მანქანების, მათ შორის ბიზნეს ტექნიკის გაქირავების სერვისი და სრული სპექტრი შევთავაზოთ სერვისის უწყვეტობისთვის ჩვენ კორპორატიულ კლიენტებს. ახლა რაც შეეხება ბრენდების განვითარებას, უახლოეს პერიოდში გაიგებთ, ჯერ არ დავასპოილერებ ჩვენი თუმცა დავასპოილერებ უბრალოდ სახელებს არ ვიტყვი. ეს არის ორი ძალიან მნიშვნელოვანი ბრენდი გახდება შემოვა საქართველოს ბაზარზე, რომელიც ისე ეს ნიშნავს რომ ხელმოწერილია. დიახ, ხელმოწერილია და სულ ძალიან ცოტა ხანში გახდება ცნობილი, სულ გეუბნებით ორი კვირის განმავლობაში იქნება ეს ამბავი, 10 დღის ორი კვირის და ძალიან ესეთი დაჭექავს ისეთი ბრენდები გამოცხადდება თეგეტას მხრიდან. ასევე ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ უკვე არსებულ ბრენდებთან რეგიონალურ სადილერო ხელშეკრულებებზე და მაგალითად ვიტყვი თქვენს ეთერში პირველად რომ Mazda-ზე უკვე ხელი მოვაწერეთ და სომხეთში ჩვენ გავხდებით Mazda-ს დილერი და კიდევ რამოდენიმე ქვეყანაში რამოდენიმე ბრენდთან გვაქვს მსგავსი შეთავაზებები. ეს უშუალოდ სუბუქი ავტომობილების მიმართულებით, თორე ზუსტად იგივე ხდება და რადგან რეგიონალური განვითარება არის ის, რაზეც მათ შორის მეც ავიღე დაპირება და არის ჩვენი დამფუძნებლების და ბორდის ინტერესი, რომ საერთაშორისო მიმართულებით იყოს თეგეტა განვითარებული და ასევე რაც შეეხება პროდუქტების მიმართულებას, პროდუქტების მიმართულებაში სულ ძალიან მალე გახდება ასევე ცნობილი ძალიან მნიშვნელოვანი თან თეგეტასთვის ძალიან მნიშვნელოვან ბრენდთან რეგიონალური ხელშეკრულება, რომელიც პირველ რიგში ჩვენ თითოეულს გარდა თქვათ იმ კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წარმატების არაც არის პერსონალურადაც ძალიან საამაყო ამბავია და ძალიან მიხარია რომ ცნობილი ბევრი ახალი და მნიშვნელოვანი ამბები აუცილებლად აუცილებლად იმიტომ რომ თეგეტას სლოგანიც გეცოდინება წინდა წინდა ამიტომ ამ ხალხს ხვანაირად არ შეუძლია და მეც არანაკლებ მიყვარს წინდა წინ სიარული ენი მარკეტინგის სამსახურის სივრცეში მოსვლისას რომელიც რაღაც ამერიკული ტექნოლოგიური კომპანიის ოფისს წააგავს. ხო, თვალშისაცემია თეგეტას კიდევ ერთი ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი აქტივი. ეს არის პრინციპში რეტროსპექტიულად გამოფენილი ისტორია, მათ შორის თეგეტას სოციალური პასუხისგებლობის კამპანიებისა. რამდენად იქნება ესეც ნაწილი იმ გრადი განვითარებისა, რასაც გეგმავთ, იგივე ის ESG მიმართულება, მწვანე ეკონომიკა, რომლის კონტრიბუტორებიც საკმაოდ მნიშვნელოვნად ხართ, მათ შორის კაპიტალის ბაზარში მონაწილეობის დონეზე. აი, როდესაც კომპანიას ვეცნობოდი და მათ შორის მოლაპარაკებების პერიოდშიც დავიწყე, რადგან ძალიან ბევრი ინფორმაცია, ესე ტრანსპარენტულია თეგეტას შესახებ, ერთ-ერთი იყო სწორედ ეს სოციალური პასუხისგებლობის პროექტები და ძალიან ხშირად დიდ კორპორაციებს ეს სოციალური პასუხისგებლობის პროექტები უბრალოდ აქვთ, იმიტომ რომ უნდა გქონდეთ და თეგეტას მართლა სოციალურ პასუხისგებლობაზე მიუთითებს ის საკითხი, რომ მისი სოციალური პასუხისგებლობის პროექტები ძალიან ახლოს არის რეალურად თეგეტას
ბიზნესთან და ძალიან გააზრებულად არის შეთავაზებული ბაზარზე. ერთია ის მწვანე და ეკო პროექტები, რომელიც არის და რომელიც გეთანხმები, მათ შორის კაპიტალის ბაზარზეც ვართ ამ ხაზით წარმოდგენილი, თუმცა ამ მიმართულებით უახლოეს პერიოდში გეგმავთ კიდევ უფრო გაზრდას და კიდევ უფრო გაფართოებას სპექტრის. მეორე ნაწილი არის ქალთა გაძლიერების პროგრამები, თეკეტა როგორც ერთ-ერთი მსხვილი დამსაქმებელი და რომელიც ასოცირდება ბაზარზე, რადგან საავტომობილო ინდუსტრია რო ძირითადად მამაკაცები მომართავენ ხოლმე ვაკანსიებზე, ძალიან აქტიურად არის ჩართული, რომ თეკეტას პოზიციები შრომით ბაზარზე ხელმისაწვდომი გახდეს ქალბატონებისთვისაც. ხდება უფასო გადამზადების პროგრამები და დღეს ჩვენ უკვე ქალი მექანიკოსების ყავს, რაც ძალიან მიამაყება და მგონია, რომ ეს ქალთა გაძლიერების პლატფორმა ჩემი როგორც პირველი ქალი CEO-ს არსებობა თეგეტას ისტორიაში რაღაც მესიჯიც არის ერთგვარი ამ CSR პროგრამების გაგრძელების და მეორე მხრივ ძალიან ესეთი ხელს შეუწყობ ჩემი მხრიდან, რომ ნებისმიერი ქალისთვის ხელმისაწვდომი გახდეს ის ტექნოლოგიური პროგრესი იქნება თუ ნებისმიერი განვითარება, რასაც თეგეტას თავაზობს დასაქმების ბაზარს, საკმაოდ ესეთი კონკურენტუნარიანი ანაზღაურებით, ამასაც ვიტყვი და თანაბრად დივერსიფიცირებული იყოს ჩვენი პორტფელი ესეთ მამაკაცებისა და ქალებს შორის. ხო, ეგ ხო, ჩემთვის პირადად თუ არ ჩავთვლით მთავარი აღმასრულებელი ოფიცრის პოზიციას, თეკედამ დიდი ხანია დაანგრია ეს კალის თემა, თუ კი ვინმე რაიმე შეძლო ამ კუთხით, თეკედა ნამდვილად დაანგარჩა. ეკა წინა პოზიციებიდან გამომდინარე, ასევე ტოპ მენეჯერი და ხელმძღვანელი ძალიან მსხვილი კომპანიებისა, ერთ-ერთი მთავარი საზრუნი იყო სტრატეგიული განვითარება და მიმართულება. დღეს როგორც თეგეტას პირველი აღმასრულებელი პირი, კორპორაციული კულტურა, რომელიც მსგავსად სოციალური პასუხისგებლობისა რაღაც ცოცხალი ორგანიზმია და ერთადგილას წარმოუდგენელია მისი გაჩერება, ეს არ არის სტანდარტი და მას არ აქვს საზღვრები. ამ კუთხით როგორ ფიქრო, რას რა კვალს დაამჩნევ, რა საკუთარი ხელწერით აპირებ, რომ იყო წარმოუდგენელი, იმიტომ რომ გონია რომ საერთაშორისო ინვესტორების ძალიან დიდი ინტერესის ქვეშ ყოფი თეგეტა, რომელიც შეიძლება საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობასთან ასოცირდება, ეს ერთ-ერთი სავიზიტო ბარათია გულისხმობ კორპორაციული კულტურა და მართვა. ამ საკითხთან დაკავშირებით პირველ რიგში, როდესაც უცებ რაღაცა ჩემი ძველი პერიოდი გავიარე, ძალიან დიდი მადლიერება წამომივიდა განვლილი წლების და ორგანიზაციების მიმართ, რომელშიც დავაგროვე გამოცდილება და ერთ-ერთი იყო ზუსტად კორპორატიული მართვა, რადგან ჩემი ბოლო 8 წლიანი გამოცდილება უკავშირდებოდა კომპანიას, რომელიც იყო საჯარო კომპანია და შესაბამისად ეს კორპორატიული მართვის სტანდარტი მიმაჩნია, რომ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იყო. ამიტომ ამ ნაწილში მგონია, რომ ძალიან ჩემი გამოცდილება ერთის მხრივ დიდი კონტრიბუტორი იქნება თეგეტასთვის და მეორე პერსონალურად ეკა ქავთარაძის გამოცდილებას თუ შევეხები, თუ რაიმე მანიჭებს სიამოვნებას დროის ჩემი ცხოვრების განვითარების ამ ეტაპზე, მანიჭებს არა ისე მიზნების მიღწევა, სადაც გზას არ ვაკვირდები, არამედ ისეთი მიზნების მიღწევა, სადაც გზაზე ადამიანები, რომლებიც ამ პროცესში მონაწილეობენ და იმდენად მანიჭებს, რომ ეხა ჟურნალისტებს დამიარა, იყვნენ ბედნიერები, კმაყოფილები და მათი ცხოვრების ხარისხი იყოს უკეთესი. ამიტომ ალბათ თავარს რასაც დავატყობ, იმიტომ რომ სხვანაირად არ ვიცი, არის რომ ადამიანები, ვინც ჩემს გუნდში იმუშავებენ, ყოველთვის იგრძნობენ, რომ მათი შრომა ფასდება, მათ განვითარებაზე ვზრუნავ და მათთან ერთად მიხარია ყველაფერი და მათთან ერთად მტკივა ყველაფერი. ამიტომ გუნდურობა, ადამიანის განვითარება და ადამიანებზე ზრუნვა იქნება ჩემი ისეთი ხელწერილი, რომელსაც გპირდებით, რომ ყველა თეგეტელი იგრძნობს. ხო, თქვენ გააგრძელეთ წინ და წინ. ჩვენ მოყვებით სრულად და ბოლომდე. ეჭიც არ მეპარება, გიორგი. მადლობა შენ. მადლობა. Oh.